წინ მიდას თქვენი აგარიში 2019 წლის 30 იანვრის თქვენ მაგრიგუნას არ იყავით დიდებით ზუსტად 1 წლის უკან 30 იანვარს და წაგიკითხავ აბა თავს არ შეგაცხეთ პირამიდ გეთუ დაწერია რომ ტექნიკა არის აუცილებელი საჭიროა რომ შემესყიდოთ 6 თვიანზეც ჰქონდა და წლიურზეც ჰქონდა კი ხო გიწერია რომ ტექნიკა მჭირდება პრობლემა არა და მჭირდება სამუშაო ასე ვთქვით გაწმენდაზე იმის რაპეა საქმენიეზოს განვითარება მჭირდება ხო სტარიამიათემის გაწმენდაზე მჭირდება დაევალოს ქალაქის მერს, მოაგვაროს ტრანსპორტთან დაკავშირებული საკითხები და მოაგვაროს მოტიბიუსა და არხების გაწმენდის თემა გაზარდოს თანამშრომლებს. არც ერთი ამ საკრებულოს მიღებული განკარგულება შესრულებული არ არის. ამე თუ თქვენ დღევანდელ ლაგარიშით იგივე პრობლემებზე საუბრობთ. ეხლა რაც შეეხება ტრანსპორტთან დაკავშირებით, მე თვითონ ხომ კაცი ვიქნები ამ შეფასებაში არ მომერიდება, იმიტომ რომ თქვენ გძანდებოდით, და თქვენ გესაუბრეთ, თქვენ პასუხობდით მაშინაც. მოკლედ აგებმა თქვენ ამ უნდაბეჭდი იმ სატრანსპორტო საშუალებით 22 მეტრია ამის ამ ჟირაფის ციგზე. ამის ღირებულება არის ზუსტად იმდენი, რამდენსაც თქვენ იყით იგივე სატრანსპორტო საშუალების არენდაში. ახლა არ მინდა საუბარი, მაგრამ მე პირდაპირ გეუბნებით, რომ ეს ცოტა სხვაგან მივყევართ, არ მივიღეთ თქვენ პასუხს იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ უფლება არ აქვს ტექნიკის შეძენის, პირდაპირ გეუბნები და გავიმკვეთ ასე მომკვეთ ამაში და თუ კი იმასეთ, რომ მერიამ უნდა გიყიდოთ, მაშინ გეტყვით, რატო გასიასულა მერიამ საკრებულოს განკარგულება. მიუხედავად იმისა, კორუფციასა აქვს საქმე თუ უბრალოდ არ შესულდა ეს რა ქვია იმას განკარგულება, არასოდ მენეჯმენტთან გვაქვს საქმე. კიდა ისე თქვით, კიდა ასე. ახლა ტექნიკაზე არ დავისკებ საუბარს, და ბევრი ისაუბრეთ, თქო ორი შეკითხვაა და მე თავს აღარ შეგაცხებ რა. თქვენ იცით თუ არა, იცნობ თუ არა ქალაქ მერის, ქალაქ ფოთის მერის ბრძანებას, რომელიც მან გამოსცა 30 იანვარს. თქვენ თქვენი აიპის წესდებასთან დაკავშირებით. დიახ, ცურა სანიაპური არხები რომ აგვირიცხა, ხო? ამასთან დაკავშირებით, ბატონო. იქ თუ ციკა დაემატა, თალადონო ველიკო. ნუ ამ ამოიგი შეიძლება ბაღები დაემატა. ხო, ბაღები დაემატა და კანალიზაცია, საკანალიზაციო პროგრამა. მოხდა მოხდა დაემატა დაგემატა. დიახ. ძალიან კარგი. თუ არ გეწერათ მოხეშა მოგრეიდერება. როგორ ასრულებდით 2019 წელს სამსამუშაოებს? შეგახსენებთ 2020 წლის დანება? არა, როგორ არ გეწერათ წლის დასაწყისში ყოველთვის ხდება ხარჯების შეთანხმება მერიასთან. შესაბამისად, დაწყის 100,000 გამოყოფილი იყო და განხორციელდა ესა. მაგრამ წელს წელს დაგეთხები თქვენ იურისტებს ძანდებით მე არ მისწრაფ თუ ბიუჯეტი ფულანჯდა და ისე გააკეთებს კი არა მე არ ვიცი მე გეკითხები როგორ ძიურით თქვენ ქონდა თუ არა უფლება დაგეხორციელებია სამუშაო რომელიც წესდებაში არ გეწერა ან წესდებაში ჩვენ გეტყვით განსხვავება რა არის იცით წელს მოხდა კოდებით ჩაშლა ამას ალბათ ბატონი ვასილი უკეთესად მას ჩვენ შაშან ქონდა რატო ვიცი იმიტომ შაშან ამ განყოფილებებს კოდები არ ქონდა წელს უკვე აქვს კოდები ამისათვის რომ ჩვენ დაგრინდერვა განგვეხორციელებინა უნდა მოწყობილიყო ჩვენს მეცეცფეროში ვერ ჩაჭდა შესაბამისად ძალება გამოისა ამის საფუძველზე უნდა დამატებულიყო კიდევ ერთი კეთილმოწყობის ერთ-ერთი პუნქტი და იმის შესაძლებლობ შეიცვალა რეგულაცია ამასთან დაკავშირებით შიდა ხაზინის მოთხოვნით მე როგორც ვიცი იმ შარშან ნამდვილად ქონდა უფლება მოსილება ამის განხორციელების მაგრამ წელს თითო განყოფილებას მიირჩა კოდი და მოხეშა და გრიდა ვერც ერთ ჯილო ჩაჭრა. იმიტომ ეს არის სამზაო არის და იმიტომ. კოდების ჩაშლა არანაირ კავშირში არ არის წესდებაში მიღებულ სამუშაოებს. თუ კიდე მეკეთებით რატო ჩაწერეთ თქვენ? კიდევ კარგი რომ რაღაცა მიხვდა ჩაწერეთ. თქვენ აქ როცა დაიწყეთ საუბარი გარკვევით ბრძანეთ რომ შეიქმნა ეს IP მომსახურებისათვის. ხო სწორი ვარ? თქვენ შეგიძლიათ ჩაიხედოთ ახლა შესყიდვების სააგენტოს ოფიციალურ მეგობრებს და ნახავთ რომ თქვენს მიერ გამოცხადებული შესყიდვა მოხეშა დაგეგმირებასთან დაკავშირებით. მომსახურება კი არა, ეს სამუშაო შესყიდვა. ძალიან კარგი. განკარგულებაში, რომელიც ზუსტად ერთი წლის წინ მიიღო ჩვენმა საკრებულომ და ჩვენ ყველამ ხელი აუწიეთ, იქ იყო მხოლოდ ორი რაღაც მიმეორე მითითებული, რა უნდა გამოგესწორებინათ. არც ერთ არ არის გამოსწორებული რამე თუ ისევ იგივე პრობლემები დააყენეთ და ძალიან მაინტერესებს როგორ შეფასდება თქვენი სამუშაო გამაყოფილება